მოგესალმებით. Ვი ვაგრძელებთ გადაცემას ფაზის აკადემიის კვლევები. ჩვენი გადაცემა ეძღვნება ქართველი მეცნიერების მიღწევებს, რომელიც მნიშვნელოვანია როგორც საქართველოში, ასევე უცხოეთში. აქვე ჩვენ გავითვალისწინეთ შესაბამისად ის მონაცემები, რაც საჭიროა ქართველმა საზოგადოებამ მიიცნოს და იცოდეს ქართველი მეცნიერების მოღვაწეობა. Am vrut să ne înșnoară nat gamopavit să interesăm meținerii, romit soplioși, sahelgant, rudian, matematicosi, pisga matematicis meținerii, bata doctorii, suma pazetis meținerii, bata academis prezidenti, pazis academis cevri, batoni temur, cilaceva, profesori, sohomis, sahelgant, universitetis. Cum zalian să interesăm guaks, tkeni, კლუბთან დაკავშირებით ინფორმაცია, იმიტომ თქვენთან ერთად მეც მონაწილეობ რამდენიმე პროგრამაში, ამიტომ მიგვაჩნია, რომ თქვენი კვლევები, თქვენი მოღვაწეობა საზოგადოებამ დაწვრილებით გაიყოს. თქვენთან რამდენიმე შეკითხვა გვაქვს, ბატონო თემურ, და ამ შეკითხვების მიხედვით თქვენ უფლება გაქვთ მთლიანად ამორწოროთ და არ ვართ შეზღუდული დროში. Კითხვა ასეთია, მეცნიერები არიან თუ არა და რა ფორმით ჩართული არიან წამყვან ქვეყნებში სახელმწიფო მართვაში? ესეთი კითხვა გვაქვს პირველი. Მადლობა ბატონო გია, ესე იგი მოწვევისათვის, ასევე მინდა მადლობა უთხრა ამ არქის მესეურებს, რადგანაც იმ პირობებში, რა პირობებში საქართველოში ორი მხარეს მიერ კონტროლირებადი სატელევიზიო და არა მარტო სატელევიზიო არქები ცხადია მოქმედი ხელისუფლების და წინა ხელისუფლების, ანუ ნაციონალური მოძრაობის მხრიდანაც მოქმედი არქები, ისინი არ იძლევიან საშუალებას სხვა აზრის წარმომადგენლებს გამოთქვან თავისი მოსაზრება, მით უმეტეს მეცნიერებას. Მინდა მოგახსენოთ, რომ ლეონარდო და ვინჩიმა აღნიშნა, რომ ადამიანის არცერთ გამოკვლევას არ შეიძლება ეწოდებოდეს ჭეშმარიტი მეცნიერება, თუ მან არ გაიარა მათემატიკური მტკიცებები. ნორბერტ ვინერი, ცნობილი ესე იგი მეცნიერი, მათემატიკოსი, კომპიუტერ საიენსის წარმომადგენელი, აღნიშნავდა, რომ უდიდესი მნიშვნელობა მათემატიკისა იმაში მდგომარეობს, რომ იგი ამყარებს წესრიგს იმ ქაოსში, რომელიც ჩვენ ივლივარეს. ზოგადად, მეცნიერების ეფექტური გამოყენების მაგალითი სახელმწიფო მართვაში შეიძლება ჩაითვალოს მათემატიკური მოდელირების შეღწევა ჰუმანიტარულ დარგებში და მათემატიკური მოდელები სხვადასხვა სოციოლოგიური პროცესების, სოციალური პროცესების აღწერა, როგორც არის მოდელები საინფორმაციო ომებისა, დღეს ალბათ შევეხებით, და პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების თეორიაში, ეკონომიკაში, ისტორიაში, დემოგრაფიაში, სოციოლოგიაში, პოლიტოლოგიაში, ფსიქოლოგიაში და ენათ მეცნიერება და სხვა. მათემატიკური მოდელირების მიმართულება წარმოადგენს გამოყენებითი მათემატიკის თანამედროვე დარგს, რომელიც სწავლობს ისეთი სტრატეგიების, ანუ გადაწყვეტილებების დადგენის და მათი პოვნის მეთოდებს, რომელთა გამოყენებით განსხვავებული ინტერესების მქონე ინდივიდებს, ჯგუფებს, საზოგადოებებს და ქვეყნებს ურთიერთობის ფართოგაგებით, ესე იგი შემთხვევაში შეუძლიათ დადებითი შედეგების მიღება. აღნიშნული დარგი წარმატებაზე და საჭიროებაზე მიუთითებს ის ფაქტიც, რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში პირველად ამ დარგის ხუთმა გამოჩენილ მეცნიერს მიენიჭა ნობელის პრემია ეკონომიკის დარგში, ასევე კონფლიქტებისა და მოლაპარაკებებში გამოყენებისათვის, ასე მაგალითად 94 წელს ცნობილ მეცნიერებს ჯონ ფონ ნეშს ამერიკიდან, რაინჰარდ ზელტენს გერმანიიდან და ჯონ ჰარშალის ამერიკიდან წარმოშობით, ის იყო უნგრელი, ანუ ამერიკაში. ხოლო 2005 წელს მიენიჭა
ერთობლივი კვლევებისათვის მათემატიკოს ნორბერტ აუმანს, დღესაც ის არის იერუსალიმის უნივერსიტეტის პროფესორი, მათემატიკოსი და არც უკვე გარდაცვლილ თომას შენინგს, ამერიკელ ეკონომისტს. Თამაშთა თეორიისადმი ყურადღება განვითარებულ ქვეყნებში უმაღლეს მართველობით დონეზე გამახვილებული. Მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში პრეზიდენტთა რამდენიმე ათეული წელი მუშაობდა თამაშთა თეორიის სპეციალისტთა ჯგუფი პოლიტიკური გადაწყვეტილების მიხედვით. თამაშთა თეორია მათემატიკის დარგი. Კი, კონკრეტ მათემატიკის, დიახ. Ერთ-ერთ ასე ჯგუფში შედიოდა მომავალში, უკვე 92 წელს, როგორც მოგახსენეთ, ნობელის პრემია მიიღო პროფესორ ჯონ ჰარსანიმ, ის მუშაობდა, ესე იგი, პრეზიდენტ რიჩარდ ნიქსონის ჯგუფში და მონაწილეობდა სხვათაშორის 72 წელს მოსკოვის უმაღლესი დონის მოლაპარაკებში. ამჟამად მრავალი ქვეყნის სახელმწიფო სტრუქტურებში კონსულტანტებად მუშაობენ მათემატიკური მოდელირების, თამაშთა თეორიის და გადაწყვეტილების მიღების დარგების მეცნიერ მათემატიკოსები. მაგრამ ზოგადად წამყვან ქვეყნებში გადაწყვეტილების მიღებ პირებთან, პრეზიდენტი, კანცლერი, პრემიერ-მინისტრთან, არსებობს მეცნიერთა სინერგეტიკული ჯგუფები, სადაც არიან როგორც წესი მათემატიკოსები, ეკონომისტები, ფსიქოლოგები, პოლიტიკური მეცნიერების წარმომადგენლები და სხვა. Ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი, ესე იგი, მოვლენა, რომ ის იმ ქვეყნებში, სადაც სტრუქტურებით, სისტემით იმართებია, ანუ იქ მეცნიერების აზრი არის გადამწყვეტი და ხანდახან შეიძლება, ესე იგი, შეხვდეთ სიტუაციას, რომ შეიძლება გადამწყვეტების მიმღე პიროვნება ძალიან მაღალი IQ არ ქონდეს, როგორ ვთქვა ალბერტ აინშტაინს ხო და სხვა, მაგრამ მასთან არსებული სინერგეტიკული მეცნიერთა ჯგუფი უდევს დასხვნებს და ბუნებრივია ის ამ დასხვნებს ითვალისწინებს. დიდი მადლობა ამ კითხვის პასუხისთვის. ბატონო თემურ, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ პირადი მოწერა მქონდა პროფესორ ნეშთან, ის ავტოავარიაში გარდაიცვალა, თავის მეუღლესთან ერთად. მაზე ფილმიც არის საინტერესო გადაღებული, ჩვენს მაყურებელს შეუძლია ნახოთ. მეორე შეკითხვა ასეთი ჩამოვწერე მე. საქართველოში ამ კუთხით როგორი პრაქტიკაა? ხელისუფლება ითვალისწინებს თუ არა მეცნიერებისას სახელმწიფო მართვაში? თქვენ როგორ ფიქრობთ ამას, როგორ გაშლით აი სრულად, რომ გავიგოთ ჩვენ სახელმწიფო საერთოდ აინტერესებს თუ არა ქართველი მეცნიერების მიღწევები? აქ რა თქმა უნდა, ჩემი ვთქვათ ეს სუბიექტური, მაგრამ ალბათ ობიექტური მონაცემებიდან დაგმობით, მე მოგახსენებთ მაინც სუბიექტურ აზრს, როგორ ითვალისწინებს. ახლა წინა ხელისუფლებამ თავის დროზე დანიშნა განათლების მინისტრად ბატონი ალექსანდრ ლომაია და სავარაუდოდ დაავალა მეცნიერების განადგურება. სავარაუდოდ, ჩემის აზრით. ბატონ ლომაია შეუდგა საქმეს და მაქსიმალური, ესე იგი, მოხდა შემცირება მეცნიერებების, ვთქვათ, დაფინანსებისა. ასევე, რაც ჩემის აზრით მაინც არასწორია და ბევრ ქვეყანამ დატოვა ეს სისტემა, ხარისხების ორსაფეხურიანი მეცნიერებათა კანდიდატის და მეცნიერებათა დოქტორის, და ბატონ ლომაიას მეცადინეობით ეს დაიყვანეს ერთ ხარისხამდე და სიტყვა მეცნიერება ხარისხიდან ამოიღეს. 2006 წლიდან ყველა, ვინც გაივლის დოქტორანტურას და წარადგენს დისერტაციას, ენიჭება მოცემულ დარგში დოქტორის აკადემიური ხარისხი. სიტყვა მეცნიერება არ არის. სამწუხაროდ, დღევანდელმა ხელისუფლებამ ეს პროცესი მეცნიერების ნგრევისა სამწუხაროდ გააგრძელა. მოგეხსენებათ, რომ იმ ავადა, ვთქვათ, სახსენებულ პირობებში, რაშიც ჩვენ მიმყოფებით იდეოლოგიური წრენხის ქვეშ საბჭოთა კავშირისა, მაგრამ რაც ეხება ზუსტ მეცნიერებებს და საბუნებისმეტყველოს, სადაც წრენხი ნაკლები იყო ბუნებრივი მიზეზის გამო,
Da, ახლობით 40-45 ათასი მეცნიერი იყო საქართველოში. Ბუნებრივია, ამ 45 ათასი მეცნიერიდან ზოგიერთი იყო უმაღლესი დონის, ბუნებრივია, ილია ბეკვა, მუსხელიშვილი, ბერიტაშვილი, უზნაძე და ასე შემდეგ. Ასევე იყვნენ, რა თქმა უნდა, ზოგი საშუალო დონი, ზოგი ალბათ სუსტი. Მაგრამ როგორც წესი წამყვან ქვეყნებშიც, კვლევით ინსტიტუტებში, იმ 100 მეცნიერიდან 20 არის ეგრეთ წოდებული გამქაჩავი იდეების დანარჩენები, სხვადასხვა ფუნქცია, ხო, სხვადასხვა ფუნქცია და დღესამდენია. დღეს აი უყურეთ ეს ციფრი, მე მართლაც რომ გითხრათ, ზუსტად არ ვიცოდი, მაგრამ გუშინ აკადემიკოსმა ვლადიმერ პაპავამ, როცა თქვენ, ნუ ჩვენ ამ შემთხვევაში ცუმ აფხაზეთის მეცნიერებათა აკადემიის ეგიდით ჩატარდა საერთაშორისო კონფერენცია და ბატონ ვლადიმერ პაპავამ, საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის აკადემიკოსმა, გააკეთა მოხსენება საქართველოს ეკონომიკური გამოწვევები კონფრონტაციული გლობალიზაციის პირობებში. ცხინვალე მოხსენება და სადაც მან აღნიშნა, რომ დღეს საქართველოში არის 1200 მეცნიერი დარჩენილი. Ну, ის ალბათ გულისხმობს, რა თქმა უნდა, ვინც მოქმედია. Торем ახლა ყველა თავის თავს უწოდებს მეცნიერად, ვინც ვთქვათ რაღაცნაირად ეს აკადემიური ხარისხი მიიღო სამი სტატიით თუ რაღაცი და შენ. Ამიტომ ეს არის კატასტროფა. Თუ არ იქნება დიდი რაოდენობის საშუალო ფეხბურთელი, კარგი. Ვერცხლი ჩაყარაცხელიაც გაჩნდებოდა. Ასევე მეცნიერებაში თუ არ იქნა შედარებით, ახლა მე არ ვლაპარაკობ ძალიან დიდი რაღაც, შედარებით ის მეცნიერებიც, რომლებიც ეგრეთ წოდებული მეშახტები არიან, მაგრამ ასევე მეცნიერები, რომელიც ტექნიკურ მომენტებს, იმიტომ რომ დღევანდელი კვლევა განსაკუთრებით ექსპერიმენტული, ითვალისწინებს მათ შორის კომპიუტერული მოდელირების კიდევ სხვა მიმართულების, ამიტომ ის გენიოსები, ის ძალიან მაღალი დონის სკოპუსი ინდექსი და შემდეგ მეცნიერი რომ გაჩნდეს, ბუნებრივია გარშემო უნდა იყოს დამხმარე ასევე საშუალო დონის მეცნიერები და ამიტომ ამ რაოდენობის რაც დარჩენილია საქართველოში სამწუხაროდ მე ძალიან ამ კუთხით თუ რამე სერიოზულად არ შეიცვალა მიდგომა და არ იქნა მეცნიერული მიმართულებები პრიორიტეტი გამოყოფილი, რა თქმა უნდა, მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ როგორც საქართველოს მასში საბჭოთა კავშირის დროს მერეს გარკვეული პერიოდი, ესე იგი ვთქვათ 40-70 მიმართულების გამქაჩავი ჩვენ არა ვართ, მაგრამ გამოვყოთ იქ, როცა ჩვენ გვაქვს 3 სოფლიო დონის სკოლები ქონდა, ეს რა თქმა უნდა მათემატიკური სკოლა, მუსხელიშვილი ბეკუა და მათი მოწაფეები, ეს ბერიტაშვილის სკოლა ფიზიოლოგიის და უზნაძე ფსიქოლოგიის, ეს იყო საერთაშორისო მსოფლიო დონის სკოლები. ასევე ძალიან ძლიერი სკოლა იყო ფიზიკაში და სხვა ენათმეცნიერებაში გარკვეულწილად და კიდევ სხვა დარგებში. Მაგრამ ჩვენ პრიორიტეტი სადაც გვაქვს ჯერ შემორჩენილი მიუხედავად იმისა, რომ ნგრევის რეჟიმში ვარ დიდი ხანია, რაღაცა როცა არის ვთქვათ კარგაგები დიდი ნაშტები, აი ეს მიმართულება უნდა გამოვყოთ და რა თქმა უნდა ყველა მიმართულები სადაც ერთი მეცნიერი ყავს სადღაც სხვაგან დაცული და აქ უნდა ის მიმართულება დანერგოს და ძალიან ბევრი ამუშავოს, რა თქმა უნდა ეს ცოტა რთული იქნება. ამიტომ იმედს გამოვთქვამ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მეცნიერების აზრს ფაქტიურად არ ითვალისწინებდა წინა ხელისუფლება დღევანდელი სამწუხაროდ, მაგრამ საერთაშორისო პრაქტიკა, იმიტომ რომ მეცნიერების აზრს არ ითვალისწინებენ ისეთი მმართველები, როგორც არის ვთქვათ ესე იგი პუტინი, სხვები, ლუკაშენკო და ასე შემდეგ და ამიტომ იმედს გამოვთქვამ, რომ ესე იგი ნუ ვიცი განწყობაც ქართული საზოგადოების დიდი უმრავლესობა ორიენტირებული ევროპაზე და იმ ღირებულებებს, რაც ევროპას გააჩნია, მათ შორის ევროპას კარგად ესმის და ამერიკას, რომ მეცნიერების გარეშე პროგრესი არ იქნება.
am gzas dadga ert dros 50 წლის წინ ძალიან ღარიბი და ეკონომიკურად სუსტი ჩინეთი, რომელიც დიდ უკვე ყურადღებას აქცევს, ანიჭებს მეცნიერებას და დიდი ინვესტიციები ჩაიდო მეცნიერების განვითარებაში ჩინეთში და ამიტომ იმეც გამოთქვამ, რომ ჩვენი ხელისუფლება ეს დღევანდელი იქნება თუ მომავალში ალბათ კიდევ რაღაცა უფრო დემოკრატიული ხელისუფლება გაითვალისწინებენ მეცნიერების, საუბარია მაღალი დონის მეცნიერებზე, არა ის, ვინც თავის თავს უწოდებს მეცნიერებას, რადგანაც სამწუხაროდ ბევრი ვინც დაუშვა თავმდებები იშოვა, ვთქვათ, სხვადასხვა მიზეზის გამო, მერე თავის CV-ს, ანუ კურიკულუმ ვიტაეს იმაგრებს და ზოგიერთ უნივერსიტეტში, ვთქვათ, იცავს სადოქტორო დისერტაციას და იცის დისერტაციის მხოლოდ სათაური. ამაზე არა საუბარი. საუბარი არის მაღალი დონის მეცნიერების კონსულტაციების და მათი რჩევების მიღება სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით. ბატონო თემო, ეს თემა ძალიან ფართო არის და ამიტომ მე სურვილი მაქვს, რომ მაყურებლებმა მოისმინონ თქვენი სამეცნიერო კვლევების შესახებ. Tunca e ce întâi zălien gărgat smovilia, dar asa că trebuie să mă uitau să este pene cu leve, pentru că sunt stat la ce not să zăgă de oba, sunt că n-ai mahali rângi smețnier, nu îți mă bați os, s-o cum să hânți pe unește și da, da vă mă hov de tamit, da, ativit se mă unda condes ce nici meloani am doni smețnier, îi smi mart, pentru că s-a acusat în taură guli, Ger Comarovis scola, და შემდეგ ში მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტის მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტი. ჩვენ მაყურებელმა იცის, რომ რამდენად ძნელია ამ ორი დაწესებულებაში სწავლა, ჯერ კომაროვში სკოლის ფორმატში და მე შემდეგ უნივერსიტეტში და სამეცნიერო მოღვაწეობის თვალსაზრისით თქვენი სამეცნიერო ინდექსი მაღალია, ეს Google Scholar-ში მარტივად შეუძლია ნახოთ ჩვენ. ამიტომ თქვენი მოღვაწეობის შესახებ თუ ფართოდ გვეტყვით, ძალიან მადლობა. ცოტა მეუხერხულება, მაგრამ რამოდენიმე სიტყვას ვიტყვი. თქვენ ძანეთ, რომ მე დაამთავრე მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტის მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტი, ჩემი სამეცნიერო ხელმძღვანელი იყო ილია ვეკუას მეგობარი და მისი დონის არანაკლები ლეონიდე სედოვი და მისი ხელმძღვანელობით მე მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში დავიცავი სადოქტორო დისერტაცია მათემატიკური მოდელირება ასტროფიზიკაში, რა ხდება პატარა ჯუჯის კლასის მათ შორის მზის, როცა შიგნით ტემპერატურა არის 14.5 მილიონი გრადუსი კელვინი, იქ წარმოიშვება დარტყმითი და დეტონაციური ტალღები და მზის ზედაპირი სხვადასხვაერ ძალიან ცივია, მხოლოდ 6000 გრადუსი კელვინი, ნუ შედარებით ბირთან და აი ეს როგორ ხდება მერე გაფანტვა, აი ამ ესე იგი გაზური, ესე იგი ჭავლების და აი მაგნიტური დღეები, ყველაფერი ეს ამასთან არის დაკავშირებული. შესაბამისად მერე ასევე მე რადგანაც სოხუმელი კაცი ვარ, დამინტერესდი ასევე მათემატიკური მოდელირებით აკუსტიკაში, კერძოდ როცა თუნდა წყალფეშა ნავი მოძრაობს და შემდეგ მისი აღმოჩენის კოორდინატები, ესე იგი მის მიერ გამოსხივებული, ესე იგი გერეთი ტალღების მეშვეობით, ეს არის მათემატიკური ფიზიკის ცითეს დარგი, შემოვლებული ამოცანები და ну ак мне амимართულებით მეცნიერებაში მაშინ ასე რქვა და სწორიც იყო საკანდიდატო დისერტაცია დავიცავი მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში და სადოქტორო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მაგრამ 2009 წლიდან მე დავინტერესდი ასევე ამიმართულებით, როგორც აღნიშნე, მე ყავს კიდე მაგისტრანტები და მაინც პირველი სიყვარული ხოიცი და არ მიმიტოებია მე რთული ამოცანა ასტროფიზიკა, მაგრამ ჩემს ინტერესს ახლა წარმოადგენს მათემატიკური მოდელირება სოციალურ და ჰუმანიტარულ სფეროში, კერძოდ ინფორმაციული ომის მათემატიკური მოდელები, ალბათ დღეს შეიძლება ამაზე გქონდეს საუბარი. ეს არის ძალიან საინტერესო თემა და 2012 წელს ჩემი ხელმძღვანელობით ნუბზარ კერესელიძემ ბრწყინვალედ ქართულ უნივერსიტეტში დაიცვა სადოქტორო დისერტაცია 12 წელს.
Mie განსაკუთრებით ასევე, რადგანაც მა ინტერესებდა სულ მართვის პრობლემები, უბრალოდ მათემატიკური მოდელირების კუთხით, და ეს თემატიკა მე დაუმუშავე 2012-13 წლებში, და აღმოჩნდა, რომ მათემატიკური მოდელების შიგნით შეიძლება არსებობდეს დაახლოებით 5 ტიპის მართვა, ეს არის დიქტატორული მართვა, ნახევრად დიქტატორული, ნახევრად დემოკრატიული, დემოკრატიული და ლიბერალური მართვა. ყოველ მათგანს აქვს გარკვეული პირობები მათემატიკურ ენაზე აღწერილი და უკვე იმ ქვეყნების, სადაც არის ესე მაღალი დონის დემოკრატია, ისინი ირჩევენ ცხადია უფრო დემოკრატიულ მართვას, და უკეთესი არაფერი ჯერ არ არის მოგონილი. მაგრამ კიდევ უფრო საინტერესო იყო ამ წლებში, განსაკუთრებით როცა ვხედავდი, რომ საქართველოში განსაკუთრებით წინა ხელისუფლების და არანაკლებ დღევანდელი ხელისუფლების პირობებში ფაქტურად არჩევნები ემსგავსებოდა ფარს, არ იყო ობიექტური. Მე დავინტერესდი, ესე იგი, არჩევნების შედეგების პროგნოზირების მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირებით. შევქვენით ორ სამპარტიული არჩევნების, მრავალპარტიული არჩევნების მოდელები და ჩემი ხელმძღვანელობით 2016 წელს ლეილა სულავა სამადაშვილმა დაიცვა ბრწყინვალედ სადოქტორო დისერტაცია ამ შემთხვევაში სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. რადგანაც ჩვენ თქვა საბჭოთა კავშირის მასშტაბით და ზოგადად მსოფლიო მასშტაბით ქართველები სამწუხაროდ მცირე ერი ვართ, ანუ რაოდენობით, და ამით უმეტეს თქვა ამაი მაინტერესებდა, რადგანაც მე ბებია ჩემი აფხაზი იყო და მათი პრობლემებიც მეც ნაწილობრივ მეც მიცხადია. აი ასეთი პრობლემები, როგორც ასიმილაციის პროცესის მათემატიკური და კომპიუტერული მოდელები. ჩვენ დავამუშავეთ 2-3-4 დონიანი ასიმილაციის კომპიუტერული მოდელები, შესაძლებელია როდესღაც კიდევ ამასაც დავაბრუნდეთ, და მაია ჩაკაბერიამ 2018 წელს დაიცვა ჩემი ხელმძღვანელობის სადოქტორო დისერტაცია სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ასევე მე ინტერესდებოდი ისეთი თემით, როგორი გავლენა ფუნდამენტურ მეცნიერებას გამოყენებითზე, ასევე ექსპერიმენტულ და ინოვაციურ კვლევებში, და აი 4 ტიპის სამეცნიერო კვლევების ურთიერთ ქმედების მათემატიკურ მოდელებზე ჩემი ხელმძღვანელობით 2019 წელს ცირაღ ინჯილიამ დაიცვა სადოქტორო დისერტაცია სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. Და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც მოახსენეთ, რომ ჩემთვის როგორც ქართველისთვის აფხაზეთის ყვიდრის, ასევე მე მეგობრები ვყავ ცხინვალიდან შემდეგ, საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი არის კონფლიქტის დარეგულირების, ესე იგი, პრობლემა, და აი კონფლიქტოლოგიის მათემატიკური და კომპიუტერული მოდელები დაამუშავეთ მე და ბატონ გიორგი ფოჩხუამ, და მან ბრწყინვალე დისერტაცია დაიცვა 21 წელს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. როცა 22 წელს მოხდა, გასულ წელს 22 თებერვალს, რუსეთის ინტერვენცია უკრაინაში, ბუნებრივია კიდევ უფრო და პლუს მე როგორც გითხარით აფხაზეთიდან ვარ, და როცა ჩვენ 93-ში ფიზიკურად გამოგდევნეს რუსეთის რეგულარულმა ჯარებმა, ჩემთვის საინტერესო იყო სოფლიოს, ვთქვათ, ესე იგი, მოთამაშების, ესე იგი, ამის გამოყოფა, და ჩვენ დავამუშავეთ ბიპოლარული სამ და მრავალპოლუსიანი მათემატიკური მოდელები სოფლიოს ისა, და ამ თვალსაზრისით მე და ბატონი გიაფოჩხოა მუშაობთ, და სტატიები რამოდენიმე გამოქვეყნდა სკოპუსში ინდექსირებულ ჟურნალებში. და რა თქმა უნდა, კიდევ პარალელურად 22 წლიდან მე დავინტერესდი ამ დარგის ბრწყინვალე სპეციალისტთან, მათ შორის ცხადია თქვენთან პათოლოგია, რომ აი ესეთი თემით, როგორც პროტოქართველური მოსახლეობის 4 ენაზე მოლაპარაკე მოსახლეობა ტრანსფორმაციის მათემატიკურ და კომპიუტერულ მოდელებზე, ეს მნიშვნელოვანია, რადგანაც ჩვენ ბუნებრივია ქართველები ვარ, და ჩვენ უნდა გვახსოვდეს ჩვენი წინაპრები, როგორ მოძრაობდა, როგორ ხდებოდა ეს განთავსება, მოსახლეობის რაოდენობის ცვლილება, მიზეზი და ასე შემდეგ. აი დაახლოებით მოკლედ რაც მე სამეცნიერო კუთხით
მაღელვებს და ესე იგი ვარ დაინტერესებული. Დიდი მადლობა ძალიან ფართო სამეცნიერო მოღვაწეობას ეწევით თქვენ, როგორც მე მათემატიკოსი საკმაოდ მოხიბლული რჩევი თქვენი მოღვაწეობით გამოდინა და ასე ფართო დიაპაზონ მასშტაბურ მეცნიერს წარმოადგენთ თქვენ. ეს არანაირი ზედმეტი სიტყვა არ არის, ეს სიზუსტე აბსოლუტურად. Ако минда да მეოთხე შეკითხვა თქვენთვის დაგვესვა საერთოდ ინფორმაციულ ომთან დაკავშირებით თქვენ საკმაოდ ბევრი გაქვთ ნამუშევარი, მაგრამ ძველ პერიოდშიც ინფორმაციულ ომს ძალიან მნიშვნელობა ჰქონდა და ამ აქტუალურ თემაზე თქვენ რას გვეტყვით და მის მათემატიკურ მოდელებზე, აი რომ უთხრათ საზოგადოებას ეს გადამწყვეტია საერთოდ ომის წარმოების დროს და მოგების თვალსაზრისით. Ხა ბატონო, გია რა თქმა უნდა სკოლაშის ისტორია და შემდეგ საგმემში და ამის შემდეგ, ну რა თქმა უნდა უფრო ასწავლიან სხვადასხვა ტიპის ომებს, კერძოდ ეს არის მსოფლიო ომი, რაც აი მე-20 საუკუნეში 14-18-ში 41-45-ში და ასე შემდეგ. Ასევე არის ზოგადად ელექტრონული ომი, ну ამაზე მე არის კი შევჩერდები, წივსრები ომები, განსაკუთრებით აი ისრაელის ეგვზღიანი ესე იგი ომი, რომელიც მან განახორციელა ეგვიპტეს წინააღმდეგ, ესე იგი წივსრები ომი, პრევენციული ომი, სამოქალაქო ომი, სამწუხაროდ საქართველო ამის ესე იგი სიხილა ცნობილ წლებში ეს დიდი უბედურება იყო და საინფორმაციო ომი. აი საინფორმაციო ომი არის უმნიშვნელოვანესი თემა, რადგანაც დღეს ყველა ვინც თავის თავს მსოფლიოს მოთამაშედ თვლის, მათ აქვთ ეს თემა დამუშავებული როგორც წესი საკმაოდ მაღალ დონეზე. Termini informațiuni omi არის ამერიკული კონცეფცია, რომელიც მოიცავს საინფორმაციო ტექნოლოგიების, კომპიუტერული და სატელეკომუნიკაციო მოწყობილობების გამოყენებას და მენეჯმენტს. მოწინააღმდეგეზე უპირატესობის მოსაპოვებლად. საინფორმაციო ომი შესაძლოა მოიცავდეს ტაქტიკური ინფორმაციის მოპოვებას, მიღებული ინფორმაციის ვალიდურობას და დადასტურებას, დეზინფორმაციისა და პროპაგანდის გავრცელებას. მოწინააღმდეგეზე და საზოგადოების დემორალიზაციისა ან манипуляციის, ასევე ხელის შეშლას მოწინააღმდეგისათვის მოიპოვოს სარწმუნო ინფორმაცია. ინფორმაციო ომი ჭიდრო კავშირშია ფსიქოლოგიურ ომთან. საინფორმაციო ომის მეთოდებს მიეკუთვნება ტელევიზიისა და რადიო გადაცემების ჩახშობა, დეზინფორმაციის გავრცელება, ლოგისტიკური ქსელების დაბლოკვა, მოწინააღმდეგე საკომუნიკაციო საშუალებების მწყობრიდან გამოყვანა. სულ გუშინ იყო აი ეს პროპაგანდისტი რომ არის მოსხოველი, სკაბეევა, თავის უფროსის დავალებით ჩასულიყო ბელორუსიაში მეორე დიქტატორთან, ბატონ ესე იგი ბელორუსის პრეზიდენტთან ლუკაშენკოსთან და ერთ-ერთ თვად იმას გადაიღეს, სადაც ლუკაშენკო ეუბნება საზოგადოებას, რომ უკვე რუსეთის მეშვეობით ჩვენ განვათავსეთ ბირთული ქობინები და ყველას უნდა ეშინოდეს და ჩვენ ესე იგი თუ რამე ჩვენ დავარტყამ და ასე. ეს არის ჩვეულებრივი, რა თქმა უნდა, ცუდი, მაგრამ დეზინფორმაციული ომი, რასაც ისინი აწარმოებენ და ეს გათვლილი არის იმ მოსახლეობაზე, რომელიც იბიგრებს, რომ აოგონც არ იყოს ომი, მით უმეტეს ბირთული და ჩვენ ნებისმიერ დიქტატორის პუტინი იქნება თუ ლუკაშენკო იქნება დაემორჩილებ. მაგრამ ნუ უკრაინაში და მით უმეტეს ევროპაში და ამერიკაში არიან სპეციალისტები, რომლებიც ყველაფერ ამას კარგად აანალიზებენ. ახლა ბუნებრივია, რომ ეს ადრეც ისე იყო, რომ ზოგადად მაინც მსოფლიოში ადამიანები შეიძლება იყოს დაყოფილი სამ ჯგუფად. პირველი, ეს არის ადამიანთა მცირერიცხოვანი ჯგუფი, რომელიც მართავს მოვლენათა მსვლელობას. მეორე, უფრო დიდი ჯგუფი, ალბათ მეცნიერები შედიან აქ, რომლების ჯგუფი ადამიანებს, რომლებიც აკვირდებიან მოვლენათა მსვლელობას, ნუ რეალურ დიდ გავლენას ვერ ახდენენ. Და მესამე დიდი უმრავლესობა, ალბათ დაახლოებით 90% ადამიანების დიდი უმრავლესობა, რომლებმაც არც იციან რა ხდება მსოფლიოში. იყო ცნობილი ფიზიკოსი,
Batoni Herman Hakeni, romanul Samos Dats Hratzel, și mai vă termini sinergetica. Rad, itvari sinerps, nu berzlubi, si tu dan, ertoplim, kmedevis, itvari sinerps, mecnierebis, titkos, hvada, hvada, argebis, hvad, matematica, psihologia, matematica, istoria, șemdek, urtiant, kmedevis, da, se șemdek, da, nu mazda, beus, hvas, vaši, da, sinerden, roza, roza, cavșiri, acum, matematica, sa șemdek, aș șemdek, da, bune vremia, dhes, samamidro, etapze, sinergetul, midgoma, gama, ikeneva, robor, stradeki, dacă mare băși, asta e istoriul alternativ, analiză dros, globaluri probleme, gadaciuri, gzevis, polbași. Sinergetica, zlauri, bizgemisa, matematicul, modelul, bizgamo, care ne-a socialul, mesnerul, sociologie și istoria, demografie, politologie, da, asta e șemdec. Ai o zda merce sau cum și informațiuni, tehnologie, viste epoca și s-a dat, s-a dat, i-a nemulbivat, canistis, zardi informațiuni, nakadei zecolas, actualul e informațiuni, zemocmetic, procesis, mesnerul, șesala. Am procese bișestavla, șetalebele, macioris, matematicuri, modele bismeșobit, rata mohefes, tata, tata, swap, permanentulat, mindinare, informațiu, omze. Paltonii Albert Einstein sau Brodaro, vera s-o de ședzilet, cadacerat problema, tu cleva, clav, celebur, azroneva sa da, imit gomev și inarciune, problema, am problema, am de migicua. Când am întrebat, cum s-a întâmplat, humanitarul de argis, vecinierebi, rasa ciro, matematica, da, raga, șiria, gamaz, da, ce mod este, a uris, ca să helit, ragore, mogle, de bita, analizis, gare, și da, și șede. Magram, romeli au prom zlauri, iară. Ari se zlauri, iară, gim, cu automati, cu emehi, cu asapetkeli, nitireba, tu romeli opro umat din nebeli șhami morielis, gvelis, tu obobas. Aici nobil ma, japonel ma, mecnier ma, Masaru Emoto. Kamo igona unikaluri mikroskopi, romelis mxisierat gaqinavs tskhals da mogtsens pipkebis fotoebs. Mecnieri ikulevda informatsiis gavlena tskhlis tvisebebs. Colegii ședegevi, ikna, ședegevi, ami rebuli. Tu scălești curcea să dai țareva negativuri situevi. Magalita, sigdili, avant coproba, boroteva, mașin scălești sieri gafini spipkevi, teba mahinji provis. Holo tu dai țareva sicuaruli betniere barcmena, mașin pipkevi, mertivit la mazi, camodiste, suratevit arisamis. Ela zice, s-a sigdat, nu ai să-ți cam uita la manda beuris, va, mi-ți analizezi un ariacrom, s-a sigdat, ela zice, s-a și șhami, are negativuri informația, romeli ciuen spălgan velodeba, is, cu achenem ciuen dac, ați obriuvat maximalul zians. Asta e mas, ceata rebulia, chidem, sva experimente, am agarătat, este experimente, sunt nobili, brinjis experimente, nu, emotozea sau bare, și cum zicea, dau în afot, pozitivuri, dar negativuri, dar ochi de muri, și de gima, sau sam sinceraci, muatav sa brinji, da, experimente scolis, mostaulevs, sau lui charto, romlevis, oveldge, erda imave prazevs, imi orebden sinceareptan. Erti madgani praza iko madloba, meorestan shenkhar idioti modis giftit. Mesami ke sul ignorirebas uketen. 30 dghis shemdeg brinji romsat madlobas uftiden vizualurat minimalurat sheitsvala kholo danarcheni ori daobda da dal. Ese igi dalba. Es zalyan seriozuli movlena aris. Shesabamisat პირველი ტერმინი ინფორმაციული ომი 76 წელს თომას რონამ გამოიყენა თავის ანგარიში იარაღთა სისტემები და ინფორმაციული ომი, რომელიც გაკუთვნილი იყო კომპანია ბოინგისათვის. Რომამ მიუთითა, რომ იმ დროისთვის საინფორმაციო ინფრასტრუქტურა ხდებოდა ამერიკის ეკონომიკის საკვანძო კომპონენტი და იმავდროულად ადვილ ნაკლებად დაცულ სამიზნედ, როგორც საუბარი ისე მშვიდობიან დროს. Și să vă amisat, mere interesi gașta, da, magalitat. Prima dată, America și șeicna sa prezident de comisie, cred că trebuie criticul infrastructurii, da, s-a salat, șem de gam comisii, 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 da, s-a salat,
რომელიც 98 წელს გახდა საინფორმაციო უსაფრთხოების უზრუნველყოფის სამთავრობო პოლიტიკის საფუძვლები. Წამყვანმა ფეხნემ დაიწყეს ინფორმაციული ომის ვიწრო სპეციალისტების მომზადება, ამერიკაში თავდაცვის ეროვნულ უნივერსიტეტში მოქმედებს ინფორმაციული ომისა და სტრატეგიის სკოლა, კალიფორნიის საზღვაო სკოლაში საინფორმაციო ომის ჯგუფს უკითხავენ ლექციათა კურსს, საინფორმაციო ოპერაციების პრინციპები, ფსიქოლოგიური ოპერაციები, ინფორმაციული ომი, დაგეგმარება და შეფასება. Ну, бунебривия რუსეთის ესე იგი ავითარებს ამ თემას, როგორც ისე როგორც მას ესე იგი აწყობს დიდი ბრიტანეთი, გერმანია, საფრანგეთი, ჩინეთი. Ай ჩინეთში იყო პიროვნება სუნძი, რომელიც მოღვაწეობდა მეოთხე საუკუნეზე ქრისტეს შობამდე და თავის ტრაქტატში ომის ხელოვნება ისწერს პირველი. Ესე იგი, მოწინააღმდეგეს ტრულ ტერიტორიაზე განადგურების პრინციპები. Პირველი, გაგრძელებთ ყველაფერი კარგი, რაც არის თქვენი მოწინააღმდეგის ბანაკში. Მეორე, წააქესეთ ახალგაზრდობა მოხუცების წინააღმდეგ, დაანგრიეთ კავშირი მათ შორის. Მესამე, შემორკეთ მოწინააღმდეგეს ნებისყოფა სიმღერებით და მუსიკით. Მეოთხე, გააკეთეთ ყველაფერი, რათა გაუფასუროთ თქვენი მტრების ტრადიციები და შეარყიოთ მათი რწმენა თავისი ღმერთების მიმართ. დაამსხვრიეთ თქვენი მოწინააღმდეგეს რწმენა და ბოდიში მეხუთე გააგზავნეთ უბუქი ყობაქცევის ქალები, რათა დაასრულოთ მოწინააღმდეგეს გახსნის საქმე. Აი ეს კიდევ ბატონი სუნძის დროს იყო. Ну, რა თქმა უნდა, მე ვთქვა ამას, იყენებენ სხვა ქვეყნები და ასე შემდეგ და აღნიშნავთ იმას, რომ ჩვენ საქართველოში, როგორც გითხარით, მოდის გიხდით, ჩემი ხელმძღვანელობით ჯგუფმა, ბატონი ნუგზარკერესელიძე, ასევე ჩემი დოქტორანტები სხვები იყვნენ, ჩვენ დავუმუშავეთ პირველად ესე იგი ინფორმაციული ომის მათემატიკური მოდელი, რომელიც აგებული არის გარკვეული დინამიური სისტემის ესე იგი კვლევაზე და ორ ურთიერთდაპირისპირებულ ხარეებს შორის, როცა შემოდის მესამე მშვიდობის ყოფილი, მაგალითად გაერო, სხვა ორგანიზაციები, რომელიც თავის პრინციპებიდან გამომდინარე უნდა მშვიდობას ამყარებდნენ ორ ურთიერთდაპირისპირებულ ხარეებს შორის, მაგალითად აზერბაიჯანი, სომხეთი, უკრაინა, უკრაინა, რუსეთი თავის დროზე და დღესაც სამწუხაროდ რუსეთი საქართველო და ჩვენი ესე იგი მათემატიკური კვლევების ერთ-ერთი შედეგი აღმოჩნდა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი. Რა შედეგია ეს? გარკვეულწილად, როცა ჩავატარეთ კვლევა 2008 წელს, განსაკუთრებით იანვრიდან აგვისტომდე, მიმდინარეობდა საინფორმაციო ომი განსაკუთრებით გაჩაღებული რუსეთ და საქართველოს შორის, როცა პირველი პირები ერთმანეთს თქვათ ამკობდნენ ინფორმაციით, ეს ვრცელდებოდა პრესი და ამავდროულად და ჩვენმა მათემატიკურმა მოდელმა გვიჩვენა, როცა გვაქვს არაპრევენციული მოდელი, ეს ინფორმაციული ომი გადაიზრდება საომარ მოქმედებებში, რაც საუბედუროდ მოხდა ეს ამბავი და ბოლოს მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს ეს მოდელები დამუშავებული, ჩვენ თავის დროზე შევთავაზეთ როგორ წინა ხელისუფლებას, ახლავე ამ ხელისუფლებას, მაგრამ სამწუხაროდ ეს ჯერჯერობით ხელისუფლება არ მოქმედებს, ესე იგი იმ მეთოდებით მეცნიერული მიდგომით და ეს ძალიან სამწუხაროა. Დიდი მადლობა ბატონო თემო, როგორც ჩემთვის მათემატიკოსთვის და აქ საერთოდ საზოგადოება ჩვეულებრივი სმენელი, აღიქვამენ ამას ისეთ მნიშვნელოვნად, რომ თქვენ აქ მოიყვანეთ ჩინელი მოღვაწის და ასევე სხვა მასალებს არსებობს ბიბლიაში და ამაზე ჩვენ დღეს ვერ შევძლებთ და კიდევ გეკნება საშუალება იმისა, რომ თქვენ დაწვლებით ისაუბროთ თქვენი მოღვაწეობის შესახებ, იმიტომ რომ საზოგადოებამ იცოდეს, რომ რა ფორმებით უნდა გადარჩეს ჩვენი ქვეყანა და რა მოდელებია საჭირო იმისთვის, რომ კარგ შედეგზე გავიდეთ. ჩვენი გადაცემა, რა თქმა უნდა, გაგრძელდება შემდეგ კვირას, 4 შაბათს. ფაზის აკადემიის კვლევები გაგრძელებს მეცნიერების მოწვევას, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენ ვიცოდეთ საქართველოს ისტორია, საქართველოს ისტორიის მიღწევები გამოვიყენოთ თანამედროვე პერიოდში, ვინც არ იცის წარსული აწმყო მომავალს ვერ განავითარებს, ეს ცნობილი სიტყვა ლაიბნიცისა, ცნობილი მათემატიკოსის და ვეცადოთ ჩვენ მეცნიერებმა
რომ შესაბამისად შექმნათ ისეთი გარემო, საინფორმაციო გარემო, რომ ასეთ შეცდომები არ დაუშვათ და როცა ისეთი ძლიერი სამეცნიერო გარემო იქნება, მე ფიქრობ, რომ სახელმწიფო სისტემაც, რომელიც შემდეგში იქნება, მოგვისმენს. Imediat care e scot. Imediat uite-o. Tidi Matruba, chide vertred, m-am obzandit, s-a folosit o scoară arbitrit. Ara, mega, chide vertred, m-am obzandit, am arhis meseureps, rom, uradreba sa acceve, veți ne rog mitgomas, da, când ai am o stil enciclopediuri, zornis, pirovnebas, ai scadat semea sa șoareba gapt, რომ პოპულარიზაცია გაუკეთოთ საქართველოში მეცნიერებას, რომელსაც სამი საერთაშორისო დონის სკოლა ჰქონდა კიდევ ბევრ სხვა დარგში და ამიტომ მადლობა მათ. დიდი მადლობა. შემდეგ გადაცემამდე დიდი მადლობა.